მოგესალმებით. ჭეშმარიტად დიდება უფალს და ღმერთს. ტერმინი ხშირად იხმარება ჩვენთან საუბარში თეოფანია. თეოს ღმერთი არის ბერძნულ ენაზე, ფანი არის გამოვლინება. ებრაელთა წერილი სწორედ პირველივე თავის პირველივე მუხლებიდან ასე იწყება, რომ ღმერთი თავდაპირველი იმით, ჩემი აზრით გადმოცეს, ეცხადებოდა ყველანაირი საშუალებებით ადამიანებს და ბოლოს ციტირებას ვახდენ. გამოვლინდა, გამოცხადა ძეში. ესე იგი, მთელი ბიბლია არის თეოფანია. გამოვლინება. ძველ აღთქმაში როცა ხვდებით. ამიტომ არის წინასახის ღმერთს იესო ქრისტე, ხლა ეს არის პირდაპირ გაგებით ღმერთი. სამების ერთ-ერთი წარმომადგენელი არის, რომელიც არა სამი ღმერთი, არამედ ერთი ღმერთი არის. განკაცებული ბოლოს ყველაზე მაგრად ნახეთ როგორი თეოფანია მოხდა კაცის ძესთან დაგველაპარაკა. ღმერთი გველაპარაკება უკვე ჩვენი ადამიანური სახე ფორმით და ამას აქვს თავისი დატვირთვა ბიბლიაში. მანამდე არ ქონდა დატვირთვა. თეოფანია სახეები არის ქრისტესი, ის გამომსყიდველის როლი და შინაარსი არ გააჩნია ძველ აღთქმაში. ბევრჯერ ანგელოზები არის. ხშირად არ უნდა აურიოთ ანგელოზი და იესო ქრისტეს წინასახელში. ყველაფერი ის რაც გამოვლინდება და ანგელოზების სახით ეცხადება ძველი აღთქმის პერსონაჟებს, ქრისტე კი არ არის. აი ამიტომ არის საჭირო გულისხმიერი წაკითხვა წიგნისა და ზუსტი წინასახეები უნდა მოვძებნოთ იესო ქრისტესი, რომელიც მიგვინიშნებს და მათ რიცხვში ისრაელი ფარისევლების ყველაზე ძალიან საჩინო უნდა ყოფილიყო და ძალიან რწმენისეული, რომ მოსახლეობისთვის ემცნოთ დაპირებული მესიის განკაცება ძეში და მათ კიდე როგორ მოიქცნენ მოსახლეობა აუჯანყეს. მოსახლეობა ქრისტესთან ფარისევლების მითითებით კი არ მივიდა. მივიდა თავისი შინაგანი მოწოდებით და რწმენით. წარმოიდგინეთ, უფრო მეტად ისრაელი პირველი საუკუნის ისრაელი მოსახლეობა უფრო ბონიურული და გამანათლებული იყო, ვიდრე დღევანდელი ქართველი საზოგადოება. ქართველი დღევანდელი მორწმუნეები საერთოდ ქრისტეს არ იცნობენ. ისე იძახიან რა. და რატომ? დიდი ნაწილი, ესე იგი, პირველ საუკუნეში მოსახლეობისა, როცა ქრისტე შემოვიდა. ქრისტეს სიმბოლო ახლა ავიღოთ საღვთო წერილი. საღვთო წერილი ყველას აქვს. მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ფარისევლების სინონიმად მართლმადიდებლებს ვიხმარ დარბიან იქ. იქ კიდე ნახე უფრო მაღალი შეგნება იყო რწმენისა, რომ ქრისტე, რომელიც არ მიიღო ოფიციალურმა ეკლესიამ ფარისევლების სახით, მოსახლეობამ შეიმეცნა მაინც რომ ეს ცოტა განსხვავებული არის. უცნაურია, ხო? რატომ უჭირს განათლებულ ადამიანს დაპირებულ მესიაში ქრისტეში შეიცნოს მესია? ასევე რატო უჭირს განათლებულ ადამიანს საღვთო წერილი დღეს რო აქვს, მასში შეიცნოს მისი გამომსყიდველი. და ამას გვერდზე გადადებს და თვით ინტელექტუალურ წრეებში საქართველოში მღვდლებთან დარბიან. თქვენ იცით რომ ეგენიც დარბიან მღვდლებთან, მაგრამ ისეთი ძალისხმევით კი არა, როგორც ბრიყვი, მრევლი და ბნელი მასადატის. ესენი ჩათვლების სახით არიან. ვაიდა არის იმ ვარდენის არ იყოს უდიპლომო სასიძოდან, ხო? ვაიდა არის, მე რა ეშველება შენს ვარდენს სიმბოლო იმ ინტელექტუალური წრეებისა, კომუნისტური თუ პარტიული თუ პარლამენტისა. ეგენი ხო იქ დადიან. ხლა ფლათ ესე მოვალეობას კი არ იხდიან. შინაგანად ყველა რელიგიური არის და მაინც შიშები აქვს ყველას, იცი? შიში აქვს იგივე რეზო ამაშუკელს, იგივე ბიძინა ივანიშვილს, ესე არ არის. ხო, შიში პირდაპირ გაგებით ეს არის ედემის ბაღიდან ნაანდერძევი, როდესაც ცოდვად დაეცა ადამი და ევა, შიში ამუშავდა. მანამდე არ იყო. და არ არსებობს ადამიანი ეს ემოცია შიში, ფსიქოლოგიური კატეგორიები თუ იმიჯელებთ, რომ არ გააჩნდეს. შიში არ აქვს საგანს. სხვა ცხოველს სიცოცხლის ფორმა აქვს, ყველა შიში აქვს და ნახეთ თუ არა, ჩიც მიუახლოვდებით გაფრინდება. ნადირი იქნება და ის შიშის გამო იბრძვის. იმას ემუქრება თქვენი მიახლოება და შიშის გამო ძლიერი ესე თავდაცვითი ინსტინქტები ამუშავდა და მოგახდებათ. შიშის გამოა ის აგრესიული. და არა სიმშვიდის გამო. და სხვა ცხოველი გამიგეთ შიშის გამო გაგირბით. იმიტომ რომ მას ისეთი ძლიერი თავდაცვის ინსტინქტები არ აქვს და თქვენ წინაშე როგორც ძლიერი ცხოველი ინსტინქტების მატარებელი გაგირბით. ესე იგი, შიში, რომელიც უფრო როგორც განსაზღვრეთ, ემოცია არის, ეგ ყველა ადამიანს ახასიათებს. ხო, რელიგიური ადამიანი, დაბადებით ადამიანი რელიგიურია და როცა იძახიან, მე არ მეშინია შიში, ეს უფრო არის, იცით როგორ არის? ეს ისეა, თავის გამოსაჩენი ის არის. რას ქვია არ გეშინია? ესე იგი უემოციო ხარ? განმარტავ, შიში ემოცია.
ეს ემოცია თუ არა გაქვს, შენ ცოცხალი არსება არ ხარ. ამიტომ როცა იგულისხმება არ მეშინია, ესე იგი კაცი რომელიც ამ ემოციას აკონტროლებს, იცის რომ როდის შეტევაზე გადავიდეს, როდის უკან დაიხოს. კაცი რომელიც შის აკონტროლებს, ის არის რომ იძახის რომ არ მეშინია. მაგრამ ეს არნიშნავს იმას რომ ეს ემოცია მას არ აქვს. ეხლა ბიბლიაში როდესაც ცოდვად დაეცა ადამი და ადამიანში ყველა ჩვენ შემოვედით და გავჩნდით, ჩვენ იმთავითი ამ ემოციის მატარებლები ვართ და თითოეული ჩვენთაგას ეს ემოცია გვაქვს როგორც ერთგვარი დაცვითი საშუალება, რომ ეს არ იყოს, ჩვენ უაზროდ ყველა დავიხოცებოდეთ. ისე რომ აქ ათეისტური შეხედულება, რომელიც სატანიდან მოდის, შემოაქვს ყალბი წარმოდგენები ჩვენში როგორც ადამიანის რაობაზე, მერე ადამიანის კომპლექსებზე და ამყირებულია ყველაფერი ეს. აი ბიბლიათან ურთიერთობაში ჩვენ ამას ვასწორებთ. რატო გამახსენდა? რელიგიური შიში ყველას რო აქვს ემოციის მატარებელი, ისინი წმიდიან პარტიის წევრები იქნება რაღაც და სანთელს დაიჭერებენ ხელში. ამიტომ შიშის გამო ადამიანი რელიგიური თუ ეს ემოცია შენ აქვს. რადგინდა რელიგიური იყო, როცა არის ნამდვილი ამის გამკონტროლებელი შენი ემოციური შიშისა, გამკონტროლებელი და თლიანად, ახლა ქრისტიანი მამაცი კი არ არის. განსხვავება ქრისტიანსა და არაქრისტიანს შორის ის არის ორივე ამ ემოციის მატარებელია, ქრისტიანი შის აკონტროლებს ქრისტეს და მეშვეობით მეორენი არა. მეორენი ვერ აკონტროლებენ. ამიტომ შიშარა აბსოლუტური გაგებით არავინ არ არის. შიშარა ან მამაცი. ემოცია გაქვს, აკონტროლებ ემოციას მამაცი ხარ, არ აკონტროლებ ემოციას შიშარა ხარ. და სიტყვა შიშარა შიშიდან არის. და ეს ხო ემოცია არის. ქვას არაფერი ემოცია არ აქვს. ხო გითხარით, ცხოველებს აქვს, ესე იგი ცხოველების სიცოცხლის ფორმას ვინც ატარებს ეს. სისფრინველები იქნებიან თევზი, ისეც გაორბის, რომ ჩახტები წყალში გაიქცევა. ხედავთ როგორი ის გრძნობს ინსტინქტურად შენ უფრო მეტი ცხოველი ხარ მისი თვალსაჩინარიდან და გარბის და თუ ის დაგიხვდა ისე რომ უფრო ძლიერია, არ შეგებობია ტყავს გაგაძროს, მაგალითად ლომს ადამიანის არ ეშინია. პირიქით ადამიანს ეშინია ლომის. და ცდილობს ეს შიში დაფაროს იმ იარაღის მეშვეობით, რომელიც ხელთ გააჩნია. და ეს გაათამამებს ჩვენ გვაქვს, მაგრამ შის ვაკონტროლებთ ან ჩვენი ინტელექტით დარწმენით, ან იარაღით. ამიტომ შიშარა ყოველთვის შის ამაგრებს იმ იარაღით, რომელიც ხელში აქვს, ასე რომ იმასაც ეშინია. ესე იგი, როგორი შექმნა ღმერთმა ადამიანი? საერთოდ ყველაზე სწორი და უფრო მართებული არის ადამიანის ფიზიოლოგია, ანატომია განვიხილოთ ღმერთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ის არის შემქმნელი ჩვენი. და ამის საფუძველზე როცა ადამიანი წერს ფიზიოლოგიას, ანატომიას, ეს ტექნიკური არის ადამიანის დახასიათება, ფიზიოლოგია, ანატომია, ეს ტექნიკა არის, მაგრამ სულს ვერ აღწერს ადამიანი. ამიტომ ბიბლია არის სულიერი წიგნი. მიაქციეთ ყურადღება ამის განხილვა ფიზიოლოგიური მატერიალური სიბრტყეზე არანაირად სწორი არ არის. იმიტომ რომ თავად ბიბლია არის სულიერი წიგნი. და როგორ მოხდა რომ ეს სულიერი არსება ღმერთი, რომელსაც ძველ აღთქმაში თეოფანიის შინაარსი აქვს და მასე გამოვლინდება, ბოლოს ხდება ამის თეოფანია უმაღლეს დონეზე ადამიანის ფორმა სახეში და კაცის სახეს, ესე იგი ადამიანის კაცი, ძველ ქართულში ქალსა და მამრობით და მდედრობით სქესს აერთიანებს ძველ ქართულში კაცი. მოგახსოვთ თუ არცა კაცია ადამიანი. როგორ მოხდა ეგ და რატო დაჭირდა ეს? და რა არის, თქვათ, დამაბრკოლებელი სხვა რელიგიური წარმოადგენლების მიერ ვერაფრით ვერ წარმოუდგენიათ, რომ სულიერი არსება შეიძლება განკაცდეს და ისეთი უსუსური იყოს, როგორც მათ ბიბლიის თანახმად ახალ აღთქმაში წარმოუდგენიათ იესო ქრისტე. აი რატო არ იღებს მუსულმანური სამყარო, იმიტომ რომ ისინი მამაცები არიან, ბუდიზმი საერთოდ შენი ძალებით დასუტირებ ღმერთს შეერწყმებ. და ერთი შეხედვით ქრისტიანობა არის უპოვართა, გლახაკთა, სუსტების დაჩმურიკებული ადამიანების რელიგია. და ქრისტიანი არ იბრძვის. მუსულმანობა უფრო მაგარი არის, შემტევი არის, კავარცელოდ. კი ვერ გაუგიათ ის, რომ ქრისტე უძლური რანაირად არის. მას ყველაფერი შეუძლია. რომელ ქრისტიანს არ შეიძლება არაფერი მითხარით რა. შიშარა იყო მოსე, დავითი. რომელი იყო ესეთი, აი საული, აი ყველა აკონტროლებს თავის. თუ იქნებ ისეც მითხრათ, ან კაენი, ან აბელი არის შიშარა, ხო? მხდალი. შიშარა არის მხდალი, აი რაღაცა შენი ფიზიკური შესაძლებლობები მაშინებს და გექვემდებარებ.
ასეთი არავინ არ არის ბიბლიაში. ბიბლიაში პერსონაჟები უმამაცესი ხალხია. აი პავლე ვერ შეედრება ვერც მაკედონელი, ვერავინ, რომელსაც ფიზიკური პავლეს არაფერი არ გააჩნია, არც მხედრო ნიყავს, მაგრამ მას არ ეშინია არავის და არაფლის. ჯვარზე გაკვრის არ ეშინია, თავის მოკვეთის არ ეშინია. იესო არის წინასახი ამისი. სტეფანეც მაგისია. აბა ნახეთ, სტეფანეს შიში აქვს, რო ეშინოდეს, ხო გაიქცეოდა. პავლეს, პეტრეს ბოლოს რო გამომაცემ თავიდან, პეტრე წარმოგვიდგება ახალ აღთქმაში მათესთან, მარკოსთან, წარმოგვიდგება როგორი მღვდალი. როცა ახლოს მიუახლოვდება თავისი ყოფიერება, მივა იმ საზღვარზე, რომელსაც სიკვდილის სიცოცხლის ხელყოფის საზღვარი ქვია. მანამდე მამაცია. ხმალსაც იძრობს, იქ გაიბრძოლებს, ყურსაც ჩამოათრის მონას, მღვდელთავრის მონას, მარქოზი რო ქვია თუ მალქოზი. იესო დახგმობს მაგას და ყურს გაუმთელებს მალქოს. ყოველი ამის მერე სურათი იცვლება და პეტრე დაჩმორიკებულია. იმიტომ რომ იქ სადაც ხმას იქნებდა, გვერდზე არის ადამიანი. ქრისტე და იმასთან თავის გამო. ესე იგი, ხო იცით რომ ყველაზე მღვდალი ადამიანი მამაცი მაშინ არის, როცა გვერდზე მას ულამაზესი ქალი ამშვენებს და ყველაზე ტიპიც კი, სუსტი ტიპიც მაინც თავს როგორც მამაც წარმოაჩენს, მე რა მოხდა რომ ვერ გაართმევს, თქვათ, ბრძოლას თავს, სამაგერო დააბეგვინებს თავს სხვას და მაინც მამაცია ესე სხვას დააბეგვინო თავი, თუ ვერ დაბეგვე. მაგრამ რამ მიგიყვანა აქამდე გვერდზე შენ მოყვებოდა ადამიანი და ის გააძლევდა სტიმულს. ხო იცით ყველაზე მღვდალი ქალთან როგორ იქცევა, ან რაღაც მოვლენასთან, რაღაც იმასთან, ხო? რაღაც იდეასთან. საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდში 9 აპრილით როგორ იყვნენ გამამაცებული გოგონები, რომლებიც იდეასთან წინაყარს არ ეშინოდათ, მიუხედავად იმისა გაფრთხილებისა, შემოვლენ ტანკები, რაღაც არ წავალთ ყიროდენ. გახსოვთ, ვიდრე მთლიანად ცნობიერებაში კაცრად არ შემოვიდა შენი სიცოცხლის ხელყოფა, მაშინ წამოხდნენ და გაიქცნენ. იქ არავინ არ იყო. სიკვდილს დამჯდარი არავინ არ შეგებებია. დააგვირდით სტეფანემ, აი ეს არის ნამდვილი მამაცი. ეს დანებდა, მივიდა, არ გაიქცა. ასე არის ქრისტე, ასეა პავლე. ციხიდან არ იპარება, ასეა სოკრატე. სოკრატეც არ იპარება ციხიდან მიუხედავად მეგობრების იმისა, რომ გააპარონ და წავიდნენ. არა, ის კანონს არ არღვევს. და ის ლექციების ციკლს მართავს 1 თვის განმავლობაში და თავისი ნებითა და იმით მომწამლებ ჭამს იღებს, ცუკადი რო ქვია და ასე გარდაიცვალა სოკრატე. და დატოვა ძლიერი რწმენა იმისა, რომ სული უკვდავია. ეს წარმართი სოკრატე. ახლა ამასთან შედარებით ქრისტიანები უმამაცესები არიან. ხედავთ, ისინი არ გარბიან, არ გაურბიან. როდესაც შენ უკვე როცა რაღაცა საფრთხის წინაშე დგეხარ, აი 9 აპრილი, იდეასთან რო ხარ, გამამაცებს ეს. პიროვნებასთან ხარ, გამამაცებს ეს. საკმარისია პიროვნება არ იყოს და გახსოვთ რა წერია დავცე წყემსი და განიბლევიან ცხოვარი. მართლაც იესო ქრისტე როცა დაიჭირეს, ხო ყველა შეშინდა. როდის შეეპარა პეტრე შიში იესო რო დაიჭირეს. სანამ იესოსთან იყო გვერდზე, მალე იძრო მან ხანჯალი. მაგრამ როცა იესო მუთხრა, ჩააგეგაო და დანებდა იესო და გაყვა იმას, თვითონ დაჩმორიკდა. სლენგი რო ვიხმარო, უძლური გახდა და ცნობის მოყარეობის გამო გაყვა იესოს უკან და არა დასახმარებლად. აბა რა მოხდება? რას გააკეთებს? ბოლომდე ესე იგი წარმოიდგინეთ, და ბოლოს რომ მას რამოდენიმეჯერ თავდასხმა განახორციელეს ჩვენი ტერმინით, 3-ვე ჯერ უარყო იესოსთან მისი პიროვნების ურთიერთობამ და ამის შედეგად გაიხსენა წინასწარმეტყველება, რომ შენ ხო იზახი რომ შენ მე არ მიღალატებ. მაგე თუ არ მიღალატეო, იესოს თვალებს რო წააწყდა და აქვითინდა. ეს არის ადამიანი, თითოეული ჩვენთაგანი. ხო ვართ მამაცები. ვიდრე იქამდე სანამ შენ ცნობიერებაში შენი სიცოცხლის ხელყოფა არ გაცნობიერდება. მანამდე ყველა მაგრები ვართ. როცა შენ იდეასთან საბჭოთა კავშირში მამაცები რატო იყვნენ საბჭოთა მეომრები იცით? იდეა იყო კომუნიზმი, სტალინი და ამით რო გადიხარ, იცით რა მხელა რამეა? და ეწერებოდნენ იდეას, აბსტრაქტულ იდეას სისულელეს და ამით იყო გადაფარული ის ემოცია, შიში რო ქვია და ჩანდნენ ისინი გმირებად. 9 აპრილმა ეს ვერ გამოაჩინა. როგორც კი ახლოს მოვიდა სიკვდილი, ყველა წამოხდა და გაიქცა. მაგრამ ახლოს სიკვდილის გაცნობიერება სტეფანესთან იყო სიცოცხლეში გადასვლა და ამიტომ დანებდა იგი ჩაქოლვას.
რათა დაემტკიცებინა რწმენით მარადიული სიცოცხლე ღმერთთან შეხვედრისა. გამიგეთ. აი ეს არის ბიბლიაში ჩაწერილი. თორე რას ლაპარაკობთ ხალხო? სანამ ამას არ წოდებით. სიკვდილი როგორ არ აშენებს ადამიანს, არ გადამრიოთ. დაჭდაკის ცნობიერებაში სიკვდილი. ვინმე დიპლიპიტოთი წასულ ამ ქვეყნიდან. არა ხო, როგორც სარეცეზე მდგარ ადამიანი ებღაუჭება სიცოცხლეს, ასე ჭირისუფალი ქვითინებენ. და არც ჭირისუფლები არ არიან დოლგარმონით და არც საწოლში ის არ ცეკვავს განდაგანას. იმიტომ რომ არავინ არ იცის იქით რა ელოდება. მხოლოდ იმ ქრისტიანებმა იცოდნენ იქით რა ელოდებოდათ. სტეფანემ, პავლემ, სუყველამ. აი ეს არის რწმენა. რწმენა რეალური, სიცხადით და ნანახი. თუ რწმენა შენი ფანტაზია, მაინც შეგეშინდება. ხომ? მაინც. თუ ახლა თუ იდეა ისე დონეზე არის ფანატიკური, რომ მოკლედ ფაქტიურად შენ ხარ უკვე გაბურებული ამ იდეით, რა თქმა უნდა შეეწირები და გაიხსენეთ მატროსოები, მაგრამ აქაც შიში იდგა მაგის უკან და ეგენი მოქმედებდნენ უკანა შიშით და გმირება ჩაირეცხნენ. თუ ამას არ გააკეთებ, მოკლავს მაინც კომუნისტური რეჟიმი. ხომ ესე იყო? ვინც გადაიტანა ის იმის შიშით, რომ არ მოეკლათ სტალინს, როგორც მოალატე, გმირებად იქცნენ. და ვინც ამას ვერ გაუძლო, იქითაც და აქითაც დიდი ტანჯვა გაიარეს. ხო ცნობილი, ამიტომ საბჭოთა კავშირში ხო არის შერაცხული გმირები. იცით რატო იყვნენ გმირები? სხვა გზა რა ქონდათ რომ? მათ უფრო ძლიერი შიში აშინებდათ და ძლიერ შიშს გმირის სტატუსამდე მიყავდათ. შიში უფრო მეტად გაცნობიერებული იყო აქეთ რეჟიმში, სტალინურ რეჟიმში, რომ არ მოიქცევი ესე და დაგხვრიტავ. სხვა გზა არა გაქვს. ხედავთ, მეორე შიშმა გადაძალა პირველი შიში. ესე იგი, სტალინურმა შიშმა ჰიტლერის შიში გადაძალა. ასე იქცნენ ისინი გმირებად. ახლა ეს ფილოსოფიურად ჟღერს, მაგრამ რეალობაა. ახლა ამას ჩვენ ბიბლიურად რომ მიუდგეთ, საღვთო წერილი, ეს სწორ ინფორმაციას გვაძლევს. ესე იგი, არ არის სწორი, როცა შენი ემოციების და ეგოიზმით სიცოცხლეს კარგავ იდიოტიზმით. მაგალითად 9 აპრილი ეს ხომ ქრისტიანული მოტივებით არ იყო. ის გმირებად არ ჩაითვლებიან. რატომ არ უფრთხილდები სიცოცხლეს? და როცა საჭიროა, ეს გმირად უნდა იქცეს სხვა ადამიანის წმენის შემოსასვლელად. სტეფანეს ნამდვილი გმირები არიან ქრისტიანები. აი ეს სტეფანას შემდეგ. მათ ჩვენ სიკვდილის შიშისგან გაგვანთავისუფლეს. თითოეულ ჩვენთანაც ხომ შეხვდება სამავტყოფოში რო იქნება დაავადება. ეგ შიში ხო ყველას აქვს. ფაქტობრივად თქვენ ხო დაფიქსირებულად ავად რო ხართ, ხო პანიკაში ხართ. აბა რით არის გამოწვეული თქვენი ექიმთან დანწალი? შიში ეს, შიში. რის იცით? სიკვდილის. რა არის სიკვდილი? არ ვიცი. არ ცოდნის შიშია სიკვდილი. საღვთო წერილი რო გვაძლევს ამაზე ინფორმაციას, ამის გაგონება არავის არ უნდა. ესე იგი, სიკვდილი როგორც არ ცოდნა, გაცნობიერდა ბიბლიიდან, რომ სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. ხედავთ, ღმერთს დაშორება. ეხლა ღმერთს დაშორება თუ არის, ღმერთი ვინ არის რო? აი ეს კი უჭირს ადამიანმა მიიღოს ესა და ღმერთის ადგილზე ან იდეას განერგავს, ან რაღაცა ერთობლიობას, ან სამშობლოს, მოვლე ყველაფერს სხვას გარდა. ღმერთი სადაც ცდილობს მისი შიში ჩართოს ამასთან და გადაატანოს. ყველაზე ხდალი ადამიანი ვიმეორებ, მარტო არავინ არ იჩენს გმირობას, მაგალითად როცა ქალთან მიდიხარ თამომწონე, აწონებ თავს ყველანაირად და დაგვთა ვიღაცა გზაში ან ძაღლი რაღაცა, ყველანაირად თუ მთლად ისეთი ხეპრი არა ხარ, გააკეთებ იმას რომ თავი გამოიჩინე, მაგრამ მარტო რო შეხვდები, ხო გაიქცევი. მარტო გმირობას არავინ არ გიყურებს. მარტო საკუთარ თავთან ახარ და ძალიან ეგოისტი ხარ და აი ეს ბევრს აცთუნებს ეგეთი რამე და ბევრი ყალბ გმირობას შეეწირა. აი ყალბი გმირობა იყო 9 აპრილი. სიცოცხლე უფრო ძვირფასი არ არის? რა საჭიროა ეგო? რა დგინდა? მithumetes ბოლომდე იქ არავინ არ დარჩა, სტეფანესავით არავინ არ დარჩა, ყველა გაიქცა. გაქცეულებს დაედევნენ და ნიჩბები ზურგში ჩასცხეს. ზოგი გადათელეს. ისე იქ არავინ არ იჯდა ბოლომდე. ხო მახსოვს ეგ, მე იქ არ ვიყავი, მაგრამ ყველაფერი ხო ვიდეოზე იყო მე და ჩანაწერი და მომიყვნენ და მთელი ამბავი. ახლა იქ რო ყოფილიყავი მე, ძალიან ცუდად გავხდებოდი ჯერ ერთი. ესე იგი მონაწილე ვიქნებოდი, ან გავქცეულიყავი, ან დარჩენილიყავი. ესე იგი მოქმედებდი ჩემი რწმენის შესატყვისა და ჩემი რწმენის შესატყვას იქ მე არ წავედი და არც სხვას უთხარი, იმიტომ რომ ეს უნაყოფო არაფერი რა გამოვა აქედან, მაინც შემოვლინეს, ტყავს გავგვაძრობენ მეთქი. ცარიელი ხელებით აკებთან სისულელია ეგა. რა საჭიროა ეს გმირობანა? გმირობანას თამაში რა საჭიროა? და ვერც რო ითამაშეს და რა მომიყვნენ მეორე დღეს, ხეთ როგორი
როგორ ვიყავით შეგერთ სხვა და ნამუსი მეთქი რა თქვენ ასწრებდით იმის სირბილში ვინც აჯობა გოგონებს იმიტომ იყო რომ ქალები უფრო მეტი რო დახოცეს ვერ გაასწრეს ვერავის და ამათ წამოეწინენ კაცები მოძდებდნენ სამხედრო მერვე პოლკის თორე ბიჭებს ვერ დაეწინენ იქ ფეხბურთელებიც იყვნენ და ტრაბახობდნენ რომ იცი რამდენ მკერს გადაურბინეთო წაქცეულებს ესე იგი არც მახსოვს რამდენ მკერს გადაურბინეო ერთმა პიროვნებამ თქვა სხვადასხვა შორის მაგ სირბილში მონაწილეობდა ჩივაცე ფეხბურთელი ისეც გამორბოდა მანდედან მათ გული ამერია რა ქართველებზე და საქართველოსზე მაგრამ ისეთი გულზიდვა არა რომ ზიზღი შემოვიდეს თქი ვინ არის რა არის ესა თუ მიდიხარ იომი თუ არა ასე მიდიხარ რას გვემაიმუნები აქ რა იყვეს ესა გულის ამრევი წარმოდგენები და ვიღაცამ დივიდენდები დაიწერა ეს ვიღაცა მერე პრეზიდენტად მოვიდა მისი დამქაშები და ის ხალხი კი გაისტუმრეს ესე იგი სიყალბეში რო შემოსა მაგალითად სატანამ გააკეთა ესეთი რამე რომ არ არის პრობლემა არ მოკვდებით ნახეთ პირველი რა გააკეთა მან ედემის ბაღში ემოცია რომელიც ქონდა ადამსა და ევას ღმერთთან ჩართული რო ხარ რა თქმა უნდა შიში არა გაქვს როცა ღმერთთან ხარ როგორც ახლა მაგალითად რა გავაკეთე ვიღაცასთან რო ხარ მან მამაცი ხარ ან საკუთრებით ვისაც გენა თავი მოაწონო ყველაზე სუსტიც კი აი სპირიდონ ციриშვილი ავიღო დეგრატინაშვილის ისა ხო მას ულამაზესი ცოლი ყავს რომელიც ცოლიც ხელში ჩაგდება ტარიან კლავაძე მოისურვა ხო ჯერ მიუგზავნა კაცი ლამაზი იმებით არ გაეკარა ეს ქალი არანაირად მე ახლა შარზია ტიპი ეს მკლავაძია თავგასული მოკეიფია და როგორ შეიძლება ქალმა ამის ხელში არ გაიაროს და მოეწონა ხო სადგურში არიან მატარებელი რაღაცა იგვიანებს მე გადაიდო და სასტუმროში შეიყარა ხალხი აუ იფიქრა ტარიან კლავაძე აი ახლა არის ჩემი დრო არაფერი არ გამოვიდა ესე იგი შებმით ქალმა კატეგორიული ციუარით გამოისტუმრა მაქსიმელა ტარიან კლავაძეს ამფსონი ყველას თავის ქოსი ყავს აკადებულად ტარიან კლავაძე ეონება რა ვერი ხერხა შენ მახერხმაო შენ უკაცო ამ ხელამ კლავებს რო დაგენა მათ მე მივალო რა მე იმას ძალაობა არ იქნებ ქალი განჭორებით შეუყანოს რომ ასეთი ლამაზი ქალიო ან მათ ხოვარს როგორ წაყო აქ რაღაცა უნდა იმალებოდესო რა ალბათ თავიდან ესე იგი შეაცდნენ და ვიღაცაო და მე ამასე სოფლის უჩიტელი შეტენესო სპირიდონ ციриშვილი არის სოფლის მასწავლებელი და ამათ ვერ წარმოუდგენიათ რომ შენი კატეგორიებით კი არ უნდა მიუდგო ყველას ქალს უყვარს ეს კაცი და ახლა რას გაიგებ ამას შენი ცი მაგრამ ამათ მოეწონათ ეს ქალი ხო და ამ სადგურზე რით გაერთოს თავი ამ ტარიან კლავაძე და მის ამფსონები და განსაკუთრებით მაქსიმელა კუჩი რო დაძდებს ეუბნება რომ მაიცავ არ გინდაო რა ახლა მე მივალო რა და მე იმას ვიზა კარგი მიდივე ერთი ნახე მე ვიდა ზდილობიანად გამოელაპარაკა მაქსიმელა ქალს და ამან ძალიან ზდილობიანად და ცივი ვარით გამოისტუმრა რაღაც იმერზე კრაკენიო ვერი ხერხა შენ მახერხმაო ღმერთ შენთვის არც ხერხი მოუცია და არ ძალაო ტარიელმა უთხრა ამასობაში გამოცხადდა დიქტორის მეშვეობით რომ მატარებელი გვიანებს ზვავი ჩამოწვა და ამიტომ და დილამდე არ იქნებაო გონი მოგვეცეს ხეირიო ტარიელმა იფიქრა მკლავაძემ და სასტუმროში დაიბნენ რა ხალხი სასტუმროს ერთ-ერთ ნომერში სპირიდონ ციриშვილი თავის ლამაზი ცოლთან განმარტოვდნენ ეს არისვენებს ტარიელ მკლავაძე ამიტომ გულში ჩადებულია და უნდა აიშროლოს ეს წადილი მაქსიმელე უნდა რა არისო კაცო შენ ახლა ვინც გინდა ყველა შენ ხელში ყარ რატო ვიღაცას რანაირათო ვიღაცა კარაო უბრალოდ ერთი გოგონა ლამაზი რომელსაც მცველად ავს და ეს ყოღო ემაზია ლაპარაკიო და არა სხვა ქალებზეო გამიგე ამიტომ მაცალე ხლა მივა და კარებზე დაუბრახუნებს გამიღეო ზდილობიანად სპირიდონ ციриშვილი ეუბნება რომ ეხლა გვიანიაო პატროსო რაღაცა ზდილობიანად იშორებს ეს ყველანაირად ცდილობს პროვოკაციაზე წამოიყიდოს და რაღაცნაირად გააღე კარებით რომ დავლეწაო რა არაო თუ რამეო სხვა ხვალ ვილაპარაკ აი დაიხვია ხელზე ტარიელმა და დუელში მიწვევო კარგიო როგორც იყვნენ ჩაერენ სასტუმროს მესვეურები და ტარიელ კლავაძე და მისი ამფსონები დააშოშინეს და გაიყვანოს თითქოს ერთი შეხედვით ჩამოწვა სიწყნარი და ცოლი მაინც აკანკალებული არის და სპირიდონ ციриშვილი ამას აწყნარებს გათენდა თუ არა შეიყარენ ისევ სადგურზე და ტარიელ კლავაძე მასწავლებელს უძახის ხმაწვილი ერთი წუთით აქითო თქვენაო გუშინო დუელში და რაღაც მიწვევდიო შეკამათდნენ ეს ისევ ზდილობიანად არცაცია არცაცხრა ტარიელმა წყლიპა სახეში მერე მანდა ჭამაში მოდისო გაიდო გვერდზე და უბაგუნა ამ ხალხს კიდე რა ვინ მოგცათ ჩარევა ქალბატონო თქვენ აქითო და აი ესე თხილში გადაგდებული კიდე წიხლიც მიაყოლა და
ამ დროს პატარა რევოლვერი ფეხის ძირში დამალული ამან იძრო და ტარიელ მკლავაძეს ესრულა. ვისი ხელით კუდები თქვა ტარიელ მკლავაძემ. რაო მაქსიმელამ კუდებიო ღმერთო მიშველი. ასე დაასრულა ტარიელ მკლავაძემ სიცოცხლე და სპირიდონ მცირიშვილი კიდე ჟანდარმერიის ჩარევით ციმბირში აუტიეს გზას. მიაქცეთ ყურადღება სპირიდონ მცირიშვილი სითამამე ესეთი რას წარმოიდგინა ტარიელ მკლავაძე რომ სპირიდონ მცირიშვილი გამამაცდებოდა. რამ გაამამაცა სპირიდონ მცირიშვილი? აი მარტო რო ყოფილიყო ეგ შეემთხვეოდა. მის გვერდზე იყო ლამაზი ქალი ცოლი ამავე დროს. და ყველანაირად ის გამამაცდა ცოლის მეშვეობით და იცავდა მას. აკი დაიცვა კიდევაც ამ ველური ტარიელ მკლავაძისაგან, რომელიც მოკლა, მაგრამ ამას თვითონაც შეეწირა და ციხეში კატორღაში გარდაიცვალა. ეს ხომ ესეთი ფსიქოლოგიური ნოველაც არის ამავე დროს. და ამავე დროს ამას ისტორიული ფონიც ახლავს ისეთი რომ როგორი იყო რეჟიმი. ეს ილუსტრაცია რატო ფცვათატო მოყევი. შიში როგორც ემოცია, ამას ვერავინ ვერ გააქრობს, იმიტომ რომ ედემის ბაღში ეს არ მუშაობდა. იყო, მაგრამ იმის გამო რომ ღმერთთან იყო ჩართული, ღმერთია შენთან, ეს არ მუშაობს, მაგრამ არის. როგორც კი ცოდვის შედეგად ღმერთს მოწყდა, ეს ემოცია ამუშავდა და დაიმალნენ. შიში შიშობს, როგორც კირკეგორი იტყოდ. და მაგის მერე ადამიანები ან ეწირებიან ამას, ამ ემოციას, ან ისეთ სამარცხვინო რაღაცებს იდენენ მეტი რო არ შეიძლება თვით დაცვის. ეხლა რატო ამუშავდა ეს ემოცია? რა არის ამის მიზეზი? ჯერ ერთი ადამიანის სიცოცხლე არის, მაგარი ყოფნა კარგი რამეა. ამიტომ, როდესაც მტერი ემუქრება შენ ყოფიერებას, ეს ასოცირდება შენს გაქრობასთან. ამიტომ ყველაფერს ცდილობ, რომ თავი დაიცვა. ყველაზე სუსტი ადამიანი ბოლომდე იცავს თავს, რომ გადარჩეს. ეს ქალი იქნება, კაცი იქნება, ბავშვი იქნება. არავინ არ ნებდება თქვათ მტერს ისე რომ ჩაბარდეს. მარტო ქრისტიანი მორწმუნეები ვიცით, უბრძოლველად ბარდებიან მტერს და აი ესე თავისი ნებით მიდიან სამჟავროზე. დანარჩენები ესე არ აკეთებენ. ცხოველთა სამყაროში წესია, ქათამი, მოკლედ სანამ გული არ მოგივარდება, ვერ დაიჭერ ქათამს. ან თვითონ არ დაიყლება. ასეა ღორი. გაეკიდეთ ღორს კუჭიმაში ეზოში და მთელი უბანი დაძლებდა ღორს რო დაეკლათ. ის გაურბოდა საწყალი. ისეც გრძნობდა რომ მუშაობდა შიში იმისა რომ დაკლავენ და მასაც სამშვენელი აქვს და ცრემელი აქვს იცით და ადამიანი მას კლავს. რა თქმა უნდა ღმერთმა ესე დააწესა, მაგრამ მე იმას ვიძახი რომ ცხოველებშიდაც არის ეს და გარბის პატრონს გაურბის მიუხედავად იმისა რომ შეჩვეულია, მაგრამ იმასაც გრძნობს. პატრონი როდის უძახის ამ სიყვარულით დასაკლავად. გრძნობს და გაურბის. აი შეჩვეული ღორიც რომ მოახლოვდებოდა ინსტინქტებით დეკემბერი გარბოდა. ამიტომ ყავდა ცალში გამოწყვდებული და 5 და 9 კაცი აყავებდა ღორს. ხო აი გასუქებულს 120 კილოგრამის ისე ღრიალებდა და თავისი ნებით არავინ არ უწევოდა ადამიანს რომ დანა დაეკრა. აი იესო ქრისტემ გააკეთა ეგ. თავისი ნებით მივიდა. არ წინამდგომი არავის არ გაუწვია. როგორ არის აღწერილი ისაიას 53 თავში. აი როგორც ბატკანი. ისე სხვათა შორის ცხოველებიდან ძალიან ბრიყვი და ძალიან რატო არის ბიბლიაში ღორს კი არ არის შედარებული ეს ბატკანს და კრავს. წინა სახეები ღორი კი არ არის იესო ქრისტესი. ხო ცხოველების უამრავი არის მისი შექმნილი, მაგრამ დააკვირდით ბიბლიაში ყოველთვის წინა სახეება ცხოველებში არის ცხვარი. არ არის ხარი. როცა დასაკლავად რომ ის ცხვარი, მაგრამ როცა მუშაკობა არის ქრისტეს ესეა წარმოდგენილი, ხარი არის. ასევე ვირიც არის სიმბოლო, მაგრამ შესაწირავის ვარიანტში ბატკანი არის. გახსოვთ ხო? ასევე ბატკანს წირავს აბელი. იგივე საკეთებს მერე აბრაამი ისააკის მაგვრად ისევ ცხვარი, ბატკანი ესე იგი ხო? და ეს არის წინასახესი და რატო? როგორც აი გასაპარცად ესე დუმილში რომ იყვება ამ წყემს ცხვარი, ისე მიყვებოდა იესო ქრისტე ამათო. მან ხო იცოდა გეცემანის ბაღში ყვეიცოდა. მან წინდაწინიც ის ყველაფერი. გაქცევა შეუძლია, დაქცევაც შეუძლია, ყველაფერი შეუძლია, მაგრამ პროექტში, ცოდვად გამოსასყიდ პროექტში, ამას აქვს უდიდესი მისია. მთელი ადამიანების ცოდვა ედემში ჩადენილი ადამიანის მიერ ამან უნდა გამოისყიდოს და იმდენად მისტიური აქტია, ამას ვერანაირი ლოგიკით განათლებით ვერავინ ვერ გაიგებს რა. ვერ ახსნით ამას. აი ეს რა არის? მართლაც რა არის? ნუ ჰუმანურ საზოგადოებაში
შეგვიძლია ჩავანაცვლოთ მაგალითად ცნობილია პირველი მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც მარჩევანის წინაშე იყო, როცა იპყრობდა სოფლებს ჰიტლერი და ფაშისტური რეჟიმი და დამნაშავეების დაჯახდებოდა სხვადასხვა მოტივით, ერთ იმას აძლევდა კიდე მოსახლეობას. თუ გინდათ ვინმე შეცვალეთ. აი თუ ახალგაზრდა იყო 18-20 წლის სახრჩობელაზე, ასეთ წინადებას მიმართავდა მოსახლეობას. გინდათ რომ ეს მაშინ იმის ადგილი სხვამ დაიკავოს. და ყოფილა ესეთი პრაქტიკაში წამიკითხია, მინახია, რომ აი მოხუცებული ადამიანი იმის გამო რომ იღრმა მოხუცებულია და 20 წლის ბიჭი არის, ხო იცით როგორ ყოველი მეათეს რო ხრიტავდნენ იმის გამო რომ სოფელში რომელიღაცა ჰიტლერი ოფიცერი მოკლეს. ამიტომ აი ესეთი იმით მიდიოდა რა, ამოარჩებდნენ 10 კაცს და დათვლიდნენ, დააყენებდნენ და ყოველი წელიწად ესე იყო. მათ რიცხვში სულ ერთია რომელი ასაკის იქნებოდა და ასაკის რომელიც 18-20 წლის ბიჭი იყო სახრჩობელაზე დააყენებდა კითხვას გინდათ რომელიმე შეცვალოთ და მოსახლეობაში თუ გამოჩნდებოდა ადამიანი ის ავიდოდა იმის ადგილზე და ამას გაათავისუფლებდა. ახალგაზრდა ბიჭი ესე იხსნა ერთმა მოხუცმა რომელიც შიში მაინც ქონდა გავარდა არაყი დალია და მერე თქვა მეავალო და ამას უთხრა შენ წავდიო რა თვითონ ყულფში გაყო თავი. ესეთი რამე რა თქმა უნდა ჰუმანური აქტია და მაგარია ჩვენზე მოქმედებს, მაგრამ ამას არ მოაქვს შედეგი გამოსყიდვისა. მაგრამ იმ ახალგაზრდას ყოველთვის ემახსოვრებს, მაგრამ ყოველთვის დაკომპლექსებული იქნება, რომ იგი შიშით ვერ შეხვდა სიკვდილს და შეცვალა სხვამ. იესო ქრისტემ ნახეთ რა გააკეთა. იესო ქრისტემ მარტო ეს კი არ მოხსნა. აი ეს შიში გაგვამამაცა. ეს არ გავს რომ ჩემს მაგვირად ყულფში არ გაყო თავი. მან ცოდვილი ბუნება მოხსნა ჩემში. ცოდვილი ბუნების გამოა სიკვდილი, ხომ? ეს რამხელა აქტია, იცით? და აქედან არის მოპარული ჰუმანურ საზოგადოებაში, იცი, შენს მაგვირად ეს რომ გადავარჩინე, მეორე ადამიანი გადაარჩინე, სულს რო დადებ იმისათვის, მაგრამ мотивация რა არის ამისი? мотивация თუ გმირობა, გმირად გაგხადონ. ხოლო საბჭოთა კავშირში გმირად ადამიანები იმიტომ ხდებოდნენ მეორე მსოფლიო ომის დროს, რომ მედლები იყო და ჩამორიგებული აქ საბჭოთა კავშირის გმირის წოდება წახალისება იყო. წახალისების გულისთვის ადამიანი უკვდავება უნდა და დავობის მატერიალური გაგებაც არის, ხო? ქრისტიანობა თავად უკვდავება არის. მე მოდი ვთქვათ, რომ ქრისტიანობის თანახმად, ბიბლიის თანახმად ადამიანი არის უკვდავი. არ კვდება იგი. იმ გაგებით ჩვენ უგვესმის. შორდება ხა მერც თუ ღმერთთან არ არის. მაგრამ იგი არ გაქრება. ადამიანი რო ქრებოდეს, მით უმეტეს რა აზრი აქვს ახლა დაგაბრუნე ამ ტანჯვაში. აი ეგ არის, აი ნახეთ ბიბლია გვიყვება სიცოცხლეზე, ღმერთი უფრო სხვა წარმოდგენას გვაძლევს, რომ შექმნილი ადამიანი ღმერთის მიერ სასიცოცხლე არ არიან მოკვდავნი. სხვა წყით შეცვლით, არ ქრებიან მოკლედ. არარაობაში არ მიდიან. აგრძელებენ ყოფნას. ბიბლია მოგცა ინფორმაცია, რომ ჩვენ რო დავიბადეთ, ჩვენ არასოდეს არ გავქრებით. ხვდებით? და კაცობრიობამ ეს რო შეიგონოს, სხვანაირად წავა ცხოვრება. კაცობრიობის უდიდესო უმრავლობას გონია, რომ სიკვდილი არის გაქრობა. აი მას ებრძვის მეცნიერება და ყველაფერი. არაფერი არ გამოდის. და ვინც ეგ იწამა, დარწმენა სწორედ ეს არის მოპოვება, ჩვენი პიროვნების ღმერთთან ჩართვას გულისხმობს, აი ეს მორწმუნე არის და ქრისტიანი არის, ხო? ზეგი სიკვდილი როგორ დაამარცხა იესო ქრისტემ? ხმლით? ხანჯლით? აი რანაირად უნდა დაამარცხოს სიკვდილი? ხედავთ რომ ადამიანი დაიჭირეს, გვაჯვარზე გააკრეს, აწამეს და მოკვდა. მე ახლა აღდგომა რო წერია, ან დაიჭერებ და არა, ახლა აღდგომა შენი განცდით უყურებ, არავინ არ აღდგარა და ახლა ეგ არის უკვე სურვილები. იტყვის ვიღაცა სულელი მკითხველი. ხო, მაგამდე ყველაფერი რეალობა, დაიჭირეს, აწამეს, ჯვარზე გააკრეს, მოკვდა, აღდგომა უკვე რა არის? ეს ფანტაზია. ზუსტად იგივე ის იყო პავლეს რო უსმენდნენ, მაგამდე მოусმინეს, აღდგომაზე სხვა დროს მოგისმენთ. ადამიანის ბუნება ესეთია და არა და რეალობა რას გვეუბნება. სიკვდილითა დამზრგუნელი იმიტომ არის ეს, რომ სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. როგორ არის რომ სიკვდილი დაამარცხა. ღმერთს დაშორებული ადამიანი არის მკვდარი. ამისთვის საჭირო არის გამოსყიდვა. გამოსყიდვას ვერ შეძლებს ვერავინ. ეს უნდა იყოს ღმერთი. ღმერთის ჩარევით ხდება ამის დამარცხება, იმიტომ რომ ღმერთს შეუძლია აღდგენა თავის. შესაბამისად რწმენით ჩვენ რომ მასში შევდივართ, ჩვენი კავშირი ღმერთთან აღდგენილია. შესაბამისად ჩვენ სიცოცხლეს ღმერთში ვაგრძელებთ და მის გარეშე მკვდრები ვართ, მაგრამ რეალურნი ვართ.
ესე იგი, ღმერთს დაშორებული ადამიანი არის და ამას ეწოდება ქართულში კვდომა, სიკვდილი. მაგრამ ფილოსოფოსებმა, მეცნიერებმა შემოგთავაზეს სიკვდილის ფილოსოფიურ ფსიქოლოგიური გაგება. რა არის ეს გაგება, რაში ნაარსია? აი ეგ მატერია ვართ ჩვენ, მატერიალური ადამიანი რო კვდება, მატერიასთან ერთად რო კვდები, შენც ქრები. და ეს არის პესიმისტური. ამიტომ ეს არ მოიწონეს იდეალისტებმა და ამას დაახვედრეს იდეალიზმი. ამიტომ გაიყო ადამიანის პიროვნება ორად, მატერიალური და სულიერი და სულზე დაიწყეს მუშაობა. მხოლოდ ფილოსოფიური. სული უკვდავია, იდეალიზმი. ეს არის იდეალისტური ფილოსოფია. ქრისტიანობა არც იდეალისტური ფილოსოფია და არც მატერიალისტური. ეს არის ღმერთის საუბარი ჩვენთან, ეს არის სიცოცხლე. ეს არ არის იდეალიზმი, მატერიალიზმი. ორივე არის ნასესხები ამ ბიბლიიდან. სიტყვა იდეა, იდეალიზმი ეს ისეთი აზრია, რომ ჩემს სხეულში არის კიდე უკვდავი ნაწილი და არაუშავს სხეული თუ მოკვდება და ამით გადაერჩინა თავი ფილოსოფოსებმა და ღმერთი აღარ ჭირდებათ. შესაბამისად, გამოსყიდვა აღარც არის საჭირო და ეგ არის ზღაპარი. მეორე გზას დადგა მატერიალისტები, ეს კატასტროფა, იდეალიზმი უკეთესი არის, შედარებით. მაგრამ იდეალისტური ფილოსოფიით მაინც ვერ გადავრჩები მე. იდეალისტურმა ფილოსოფიამ ის მაინც საჩვენა, რომ ადამიანი არ ქრება. მატერიალისტებმა ქრება. იდეალისტური ფილოსოფიის თანხმობით თუ ადამიანი არ ქრება, მაშინ მაინტერესებს, რა მდგომარეობაში ვიქნები, ამაზე პასუხი ფილოსოფოსებს არ აქვს. და შემოიფარგლებენ რათი, სული უკვდავია. მე რა არის ეს რაობა? აი იესო ქრისტემ ნახეთ გვაჩვენა სულის უკვდავობა როგორი წარმოდგა იგი აღდგომის შედეგად. ამ მხრივ ეს უფრო რეალისტურია. რომ ჩვენ ზუსტად გავიგოთ ეს ყველაფერი, ნახეთ როგორ განსხვავდება ფილოსოფიური წარმოდგენებისგან საღვთო წერილი. საღვთო წერილში იქამდე თანხმობაში არის იდეალისტურ ფილოსოფიასთან, რომ სული უკვდავია. მაგრამ ეს სული თუ ღმერთიდან არ არის, თავისთავად როგორ შექმნა თავისი თავი. იდეალისტური ფილოსოფოსები ადამიანის წარმოშობას ღმერთს არ უკავშირებენ. აქ კი წყდება მათი აზროვნება და გაუგებარია. და არაფრის მომცემი არ არის პლოტინის, პლატონისა და იდეალისტების ფილოსოფია, რომ ჩემი სული უკვდავია. როგორ შეიქმნა ეგ სული? ამიტომ არის უამრავი თეორიები, სული სხვაგან იყო, მერე ჩამოვარდა და ეს არის უკვე ყველაფერი არის ვარაუდები, ჰიპოთეზები, ეს არის ყველაფერი გონივრული მიდგომა, თეორიებია. უფრო ადვილად ბიბლიაში არის ძალიან ბავშვურ ენას. თითქოს ჩვენ ვართ, ესე პრინციპში თითქოს კი არა, ღმერთთან მიმართებაში ჩვენ მართლა ბავშვები ვართ. როგორც ბავშვს უყვებით თქვენ რაღაცა პრიმიტიულად მთელი რიგ რაღაცების ბერჯელი მithქვი ეს მაგალითი, ბიბლიის პირველი ორი თავი ისე ველაპარაკება თითქოს ჩვენ ვიყოთ ბავშვი. და ბავშვი ვართ. აბსოლუტურ შეგნებულობასთან, აბსოლუტურ ინტელექტუალობასთან ჩვენ ბავშვები ვართ. როგორც 2 წლის, 1 წლის ბავშვი, აბსოლუტურად უცოდინარია მშობლის წინაშე. მან არაფერი არის და ენდობა ყველაფერს. ამიტომ მშობლები ბავშვს არასოდეს მძიმე კატეგორიებით არ ელაპარაკებიან არც სამყაროზე, არც ელემენტარულ, არც საგნებზე. და სულ სხვანაირი პრიმიტიული, აი გაგებით, უბრალო ლექსიკონით ცდილობენ ბავშვის ცნობიერება გააფორმან. ზუსტად ასევე პრიმიტიულად არის სამყაროს წარმოშობა დახატული დაბადების წიგნის პირველ ორ თავში. და როცა შენ ახლა გაზრდილი ხარ წინ წლებში, ამას როგორ გაიგებ? კი არ გაიგებ, არ მიიღებ. გაგება რა თუნდა ამას? გაგება არ ჭირდება პირველ ორ თავს? მიღებაა საჭირო. რომ მიიღო, ბავშვი უნდა იყო ჭყალებში. ხარ ბავშვი? ამიტომ ქრისტიან ნახეთ, ბავშვი. მოდით, ბავშვი უნდა იყო. ესე იგი ბავშვის მეტაფორა აქ რა არის? მინდობი, დამჯერი. ასაკი არ არის განსაზღვრული ბავშვის. ესე იგი არ უნდა იყოს მათ ახლა ჩვილი ბავშვი არ არის ლაპარაკი. 6 თვისა და 8 თვის. სადღაც 3-4 წლამდე შემოი, მე 5 წლისა ბავშვი უკვე შეგნებულად ცოდავს რო იცოდეთ, ხო? ვისაც უხდება ამასთან, აი ვინც ბაღში მუშაობს, რაღაც დააკვირდება, რომ როგორი შეგნებული დანაშაულების ჩამდენები არიან 5, 6, 7 წლის ბავშვი, ვიციან რომ ცუდს აკეთებენ და მალავენ. მაგრამ მანამდე 2 წლის ბავშვი და ვარბელი არის, ისეთი ბრიყვი არის და გვეცინება მის იმაზე, აი გვესიყვარულება. აი ესე ვიყურებს ღმერთი ჩვენ. ხო ვართ ბავშვები მასთან და ყოველთვის ბავშვები დავრჩებით. ამიტომ მას არ უნდა დავრჩებთ ბავშვებად, როგორც მშობელს არ უნდა 2 წლის ბავშვი დატყოს 2 წლამდე და ყველაფერს აკეთებს, ჩამოყალიბოს, გაზარდოს, გააფორმოს ცნობიერება მაღალი კატეგორიებით და ასე აიმაღლოს თავის თავამდე. ბიბლიის ღმერთი ამას გვეუბნება, აუმაღლდეთ მის შეგნებამდე. ვერ გავხვდებით ვერასოდეს ღმერთი. მაგრამ რას აკეთებს იგი? გამოგვიყვანს ბავშვები და ნელა და დააკვირდეთ პირველი ორი თავი როგორ არის და მერე როგორ რთულდება. მერე თუ არ გაყვები მას. ესე იგი
თუ მიენდობით პირველ ორ თავს, მერე ხდება გაგება. თუ არ იღებთ პირველ ორ თავს, ვერაფერს ვერ გაიგებთ. თუ არ ახართ ბავშვები კითხვის პროცესში წაკითხვის დროს პირველი ორი თავისა, ვერ გაიცდებით. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემო კარგებო. ახლა მოცლილები ვართ აქა ჩემი სახით და თქვენი სახით თუ რა უნდა ადამიანს? მე არ მინდა სამუდამოდ ღმერთს დავშორდე. თქვენ გინდათ? მე გავარკვიე ფილოსოფიიდან იმით, რომ სიკვდილი როგორც ასეთი გაქრობა არ არსებობს. ეს არის ყალბი წარმოდგენები, ეს სატანასაც არ უთქვია. ასე თეოლოგიაში, ბიბლიაში სატანასაც არ უთქვია, რომ გაქრები. ის იძახის, რომ შენ იქნები და იქნები. უფრო მეტი ის იძახის ღმერთი ხარო. და ვინაიდან შენ დამოკიდებული ხარ ღმერთზე, ღმერთის სტატუსი არ გექნება, მოშორდი, მას ღმერთი იქნები. სატანა არ იძახის, რომ ჩვენ გავქრებით. საიდან შემოვიდა ეგა? აი არის სწორედ თეორიები, ფილოსოფია, ადამიანი, რომელიც სატანას უამრავი ისენი ყავს დამქაშები და სათადარიგო იმაში ყავთ ასეთი ვიგინდარებიც, რომ სიკვდილის მერე არაფერი არ არის. და აქ უნდა უკვდავებას ვეძებდეთ. და ამ გზას დაადგა მატერიალიზმის ყველაზე ვულგარული და დიალექტიკური გაგება, რომლის სოციალური მოწყობაც ყველაზე კარგად განახორციელა საბჭოთა სისტემამ. და მერე რა იქ ბედნიერი იყო ვინმე? არა ხო, თლიანად მოკლეს ადამიანი. ხო მატერიის თვისება რო ადამიანი და მატერიის განვითარება, შენ როგორც ასეთი მატერიალ ლაპარაკობს რა. სულ სხვა რამეს გვაძლევს ბიბლია წარმოდგენას. ამიტომ მატერიას დაუპირისპირდა იდეა და არ მოეწონა იდეალისტებს მატერიის უნივერსალიზაცია და თქვენს რომ მატერიაში არის იდეაც. იდეალი. ესე იგი ადამიანურ დონეზე სხეული თუ მატერია, სხეულში არის უკვდავი სული. და ეს ამოწიეს წინაპრანზე და ასე იქცა იდეალისტური ფილოსოფია უფრო ნაბიჯი წინ ვიდრე მატერიალიზმია, მაგრამ აქ შეჩერება არ არის სწორე. არაფერს არ მაძლევს მე რომ ჩემი სული უკვდავია და სად ვიქნები? ვიფარფატებ? როგორ ვიქნები? საღვთო წერილში წერია რომ ადამიანის სხეულით და სულით ერთიანია. ამის გაყოფა არ შეიძლება. ამიტომ სხეული ცოდვად დაცემული, რომელიც არის სამყოფელი ჩვენი სულისა, რომელიც ღმერთს არის დაშორებული, იგი ენტროპიას დაქვემდებარებული იშლება და აი ეს სული, რომელიც დარჩება, რომელიც არის ცნობიერი და აუცილებლად მას გარსი ექნება, ის ღმერთს სამუდამოდ დაშორდება. და ამას ქვია მეორე სიკვდილი. სიკვდილი ყოფილა სამუდამოდ ღმერთს დაშორება. პირველი სიკვდილი არის დროებით ღმერთს დაშორება იქამდე სანამ მესია მოვა. მესიის მოსვლა გამართებულია ბიბლიდან, რომ დამაბრუნოს ღმერთთან და ახლა კი ჩვენ ველოდებით სტადიას, როდის მოხდება ენტროპიის თანახმად ჩემი სხეულის ჩამოშორება და შინაგანი ადამიანი ბედნიერებით ელოდება და სიხარულით ახლის შემოსვას. აი პავლე გახსოვთ წერილები, გადმოვთარგმნე ახლა თანამედროვე ტერმინოლოგიით. და თუ ამას არ მასწავლის საქართველოს რომელიმე ქრისტიანობა, რადგანაც იზახოთ ქრისტიანები ვართ? აი ვინ არის ქრისტიანი საქართველოში? აი ვინ? ხატი რამდენი არის, ვინ ხატი რომლის არის, ანჩის არის, იმის არის, გელათის არის. აი ეს ინფორმაცია თქვენ გადაგარჩენთ. რადგან ახლა ძველი ქრისტიანები 1000 მოწამე იყოთ, თქვენ ეს გადაგარჩენთ? თქვენ სულს ეს რამეს უშველის? არა. ხსნელია, ქრისტიანობა არის ქრისტე. ქრისტე კი შენ გულში და გონებაში თუ გაფორმდა ისე რომ შენ მასთან ჩაქრთო მამასთან და დაიბადე. ქრისტიანობა არის დაბადება სულით. ის ახლა იდეით სული უკვდავია ჩემი და რომ მოგდები ჩემი სული კოსმოსში გავა, ეს არის მხატვრულ ფანტასტიკური ფილოსოფიური ლიტერატურა, რომელიც ადამიანის გონების ნაყოფია და არა ღმერთისა. ბიბლია კიდე ღმერთის გონების ნაყოფია და მისი გონება არის სრულიად ავტორიტეტული, სრულიად აბსოლუტური ცოდნის მატარებელი და გონიერი, სიკეთით, სამართლიანობით გამსჭვალული, სიყვარულით გამსჭვალული. აი ამას გვასწავლის საღვთო წერილი. აი ამ ღმერთს იცნობდა დანიელი, ისაია და ასე შემდეგ, მოსე, დავითი, სოლომონი. შესაბამისად ჩვენც გვაქვს უფლება ავახვარდაგვემა ბიბლიის მეშვეობით ასეთ ღმერთზე ინფორმაცია გავიგოთ. ამიტომ არის საჭირო წიგნის თანამიმდევრული შესწავლა, რომ ჩვენი რწმენა გაფორმდეს იმ პიროვნების მიერ, რომელიც არის რეალობა და რომელიც მათ შექმნა ის სამყარო, რომელსაც მე ახლა ვიმყოფები. სხვანაირად თქვენი რწმენა არის წარმართული. წარმართული რწმენის ისტორიაც ბიბლიაში, მაგრამ როგორ ამთავრებენ? არაფრის მომცემი არ არის. დიდი ერთხელ მადლობა და დაგემშვიდობებით.